ცენოდულეში ამ ადამიანმა გახარიამ დაამწარა და გადაიმდა რა უამრავი ადამიანი თავისივე პარტიაში ერთ-ერთი ადამიანი რომელსაც გაუხმაურებია საკუთარი წარმოსახვა წამოვიდა პარტიიდან შეხვდა და ასეთი რაღაც მომიყვა რომ პრაქტიკულად ოფისი არ არსებობს ქვეყნის მასშტაბით სადაც მან ვალი არ დატოვა ხულადი ვალი არ და ყველგან აქვს ვალები გადამგდებია ჩვეულებრივი ყველაფერს თავი დავანებოთ ასეთ პირობებში რა თქმა უნდა გასაკვირი არ არის რომ ერთი მეორის მიყოლებით დოებენ გახარიას პარტიას ამ ვთქვათ პოლიტიკური გაერთიანების წევრები ნუ ეს საბოლოო ჯამში მეტყოლებს იმაზე რომ არაფერი რესურსი ამ სუბიექტს არ აქვს რომ აი მე წარმატებას მიაღწიოს პოლიტიკაში რაც ხარ გადამგდებია რაც შეგვიძლია საკუთარი პარტიის წევრებს კი ვალებში გადააგდო რა თქმა უნდა პოლიტიკურ წარმატებას არის საუბარი ზედმეტი ამ გაცმა ავტომობილები და ბინები გააგებინა საკუთარი პარტიის წევრებს წარმოიდგინეთ არჩევნების წინ მე რა გადააგდო ირდებოდა სამაგად ფულის დაბრუნება საჩვენების შემდეგ და გადააგდო ეს ადამიანები და როგორ გააჩერებს ასე თქოს პარტიაში. ძალიან ფიციალი ინფორმაცია გვაქვს ამ კომპანიაში.